გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ CS:GO skin-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $3500. ეს $3500-ია, რომელიც მოვიგე, რაღაც სკინები ხო და მქონდა დარჩენილი და გავყიდე და მოკლედ $3500 გვაქვს ანგარიშზე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომო ლინკი საიზი გახლავთ 0 და როდესაც ამ პრომო ლინკს გამოიყენებთ, რომელიც არის საუკეთესო პრომო ლინკი დედამიწის ზურგზე, დაგერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10%, 50 ცენტს გავჩქერებთ ვინც პროთ იქნებთ საიზზე და გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას თუ დაადებოზიტებთ 5, 3 ან 10 დოლარს ან 10 დოლარს დაადებოზიტებთ და ყველაფერში მიღებთ მონაწილეობას, სადაც თამაშდება ესეთი ულამაზესი სკინები, ამას ეწყლი უკიდია და წესით მალე უნდა გათამაშდეს. კარგი. ხო, ეს კი იცით ყველაფერი რა როგორ ხდება აქ. ასევე გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ სკინები გაყიდოთ თქვენი, ან შემოიტანოთ, გაყიდოთ, ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და სხვა სკინები შეიძინოთ და ნუ მოკლედ სტორიც არის და ტრეიდ, კიდე ისაა რომ გაქეშებაც შეგიძლიათ, ხო. ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი 0. წავედით ახლა გავხსნათ ჩემი თუ ერთი ის გავაკეთო, არა მეზარება ბეთლი. თუ გავაკეთო, კაი მოდი ბეთლს გავაკეთებ ერთს და მერე გავხსნი кейსებს. კაი, ბეთლში მონაწილეობას მიიღებენ სადღაც 50 დოლარიდან აი აქედან უბრალოდ ASS S S S არ მოცადე S S S S და S 1000 დოლარი შვენიერია. ჩვენ გვინდა freeway-ი და მოგებაზე უბრალოდ. დავაი. მიდი აბა ეხლა უნდა ივაშკაც. ისეთი кейსები გვაქვს, რომ ანუ აქ შეიძლება რაღაც ძალიან დიდი მაყურე წამოვიღოთ. აჰა, იმას დავუდო. ნუ 70 დოლარი არაფერია დამაინც. აჰა. აბა მიდი. აი აქედან იწყება რაც იწყება ხალხო. აი იქით აზიმავი დავარდა უკვე. მაგრამ ჩვენ რაღაც 200 დოლარი. აქეთაც რაღაცა მეგონი კაი ხელდათვანები დავარდა. აბა აქ რა შვება? აო, იგი დანა დაუგდო რამდენი დოლარი? 225 დოლარიანი. 200 დოლარს ვაგებთ სადღაც. იქით პრინციპი დააგდო. რაღაცა უნდა ვქნათ. ესე არ გამოგვივა. 200 დოლარს ვაგებთ ზუსტად. და წავაკეთ. 1500 დოლარი წაიღო. დამპალი 20000 ქულით რას ვიყიდით რო 20000 ქულით ჩვენ იცით რას ვიყიდით ხალხო? რამდენი გვაქვს 20000 ტოტალი 5600 ახა. შვენიერი. კაი, წავედით кейსებში. ამან ხო არაფერი არ დაგვიდო, ეხა ნახეთ. უყურეთ ეხა. ეხა ისწავლეთ. ამან ხო არაფერი არ დაგვიდო, სამ ცალს ამას ვხსნით. ვერაფერს ვერ ვაგდებთ. მერე გამოდივართ ამას ვხსნით სამ ცალს. აქ აი ერთი დააგდე, აი ამ სამი და ეს რამდენია? 5 6. ნახე რა. 3 და 6 18 სკენიდან ერთი როგორ არ უნდა დააგდო? Open again მაგის დედაცვატი. შეხედე ისევ ესენი დააგდო. ჯამში, მო. როგორ რაღაცა ფაქტორი მიიღო აშკარად. საერთოდ პროფიტი. ნიჩიო, ნიჩიო, ნიჩიო. აბა როიალი ორი ცალი. ჩამოვედი ძმა 400 დოლარი. აჰა, დანუ და 15 დააგდო. მაგრამ 300 დოლარს ერთად არ იქნება ორივე. ნუ თითქმის 300 დოლარის არის. კარგი. მოდი რადიოსტანცია გავხსნათ სამი ცალი. ამასობაში 229 დოლარი დაგვჭა. ეს რა ღირს? ველორნიო. კარგი და მოდი სამი ცალი ეს. არაფერი? კაი, 6 დოლარის რამე იქნება აქედან რომელიმე გავყიდოთ. აი ეს გავყიდოთ და მოდი ერთ ცალი ეს გავხსნათ. იქნებ აი ეს დაგვიგდოს. ნუ აქ ხო, ნუ რა თქმა უნდა ამას დაგვიგდებდა, ეხა ამაში ეჭვიც არ მეპარებოდა. აქ ეხა ჩვენ გვაქვს 20. 46000 გვაქვს უკვე 46000 36 დოლარიო ამან. წავეთ აპგრეიდში. რამდენი დოლარი გვაქვს ახლა ჩვენ სულ? რამდენი ქონდა? 3500 და გვაქვს 2200. არა უშავს. შეიძლება. ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება ყველაფერი ვქნათ ჩვენ ამ მაუთით. მოდი ესე ბიჭო, არ და პირველი იმენა 10x-ია ხოლმე რა. არა 10 არა, მოდი 5 იყოს. 5 იყოს და მარცხნე. მარჯვნივ დააგდო, მაგრამ 5 არ. კაი, ის სტერეოტიპი დავამსხვრიეთ, არ დაიმსხვრა, რომ პირველ აპგრეიდს მარჯვენა მარცხნე ვაგდებს მაღალ x-ს, თან 5 ვქენი, არა უშავს. შემდეგი გვაქვს ეს 2x-ი, აქ დააგდო ხო? აჰა, ისე მან დააგდო. ისე მან დააგდო. კიდევ კაი. მადლობა, რომ აქეთ დაგვიგდე ერთხელ მაინც. კაი, ეს აპგრეიდი გამოგვივიდა. შემდეგი იყოს ესენი 1.5x-ში და მარჯვნივ. კი ბატონო, შვენიერი. ძალიან კარგი. ეხა ხდება ესეთი რაღაც. ეს და ეს 2x-ი და მარცხნივ. აბა რა, ძალიან კარგი, მომწონს. იდეალურია. ეხლა ეს ხო დააპგრეიდდა. ეხლა ვრჩება ეს და ეს რამდენი დოლარია? 3000 დოლარი. ნახე რა, ვაიმე მარცხნივ დამეტოვა რა ის, არ კი ვიფიქრე. წავაკეთე. რამდენია ხა 50 დოლარი 10x. შენი დედა ვატი. აუ გამიტყდა. როგორ მინდოდა ეხა ამის მოგება. აუ რა კაი აპგრეიდები ვაკეთეთო, რაღაცა ქენი და რამე რა. კაი. ვალექებთ ვიდეოს, არ გვავიწყდება აუცილებლად, არხის გამოწერა აუცილებლად არ გვავიწყდება. პრომოკოდი ZERONO და აი ამ გათამაშებაში მიიღებთ მოწლობას, პოხოდო 10% დაგერცხებოთ ნებისმიერ დეპოზიტზე. 50 ცენტსაც გავჩუქებთ, ვინც პირველად იქნებ წაიძე. ამას ერთხელ უკიდე, მალე უნდა გათამაშდეს. ეს 3 დოლარზე, ეს 5 დოლარზეა რა. 10 დოლარს თუ დადეპოზიტებთ, 3-ში მიიღებთ მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს, მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. პკ.